საქართველოს პრეზიდენტმა მიხეილ ყაველაშვილმა კულტურის მინისტრ თინათინ რუხაძესთან ერთად ზუგდიდში ზვიადგამსახურდიას სახელობის საპრეზიდენტო ცენტრი დაათვალიერა. კულტურის მინისტრმა პრეზიდენტს სამომავლო გეგმების შესახებ მიაწოდა ინფორმაცია. მათ შორის საუბარი შეეხო მულტიფუნქციური ცენტრის მუშაობის სპეციფიკას და განსახორციელებელ პროექტებს. საქართველოს პრეზიდენტმა ცენტრის მნიშვნელობაზე ისაუბრა. მიხეილ ყაველაშვილი დარწმუნებულია, რომ ახალგაზრდები აღნიშნულ სივრცეს საკუთარი ნიჭის განსავითარებლად კარგად გამოიყენებენ. ბიბლიოთეკა დადიანების სასახლის მიმდებარე ტერიტორიაზე აშენდა 3000 კვადრატულ მეტრი ფართის შენობაში მოეწყო თანამედროვე სტანდარტების მულტიფუნქციური ცენტრი, რომელიც მოიცავს უახლესი ტექნოლოგიებით აღჭურვილ სამკითხველო დარბაზს, მედიათეკას, სამუშაო, სალექციო, საკონფერენციო და საგამოფენო სამუზეუმო დარბაზებს, ასევე სივრცეებს ადმინისტრაციული ოფისებისთვის. დარწმუნებული ვარ, ზუგდიდელი ახალგაზრდები ძალიან კარგად გამოიყენებენ ამ სივრცეს, სხვადასხვა მიმართულებებია, როგორც მაგ ინფორმაცია საჯარო ბიბლიოთეკას გადაეცემა ეს შენობა და ჩვენს ახალგაზრდებს ეძლევათ საშუალება და სივრცე იმისთვის, რომ თავიანთი იდეები განახორციელონ ამ შესანიშნავ, ასე ვთქვათ, სივრცეში. ძალიან კარგი შეხვედრა გქონდა საქართველოს პრეზიდენტთან, ვისაუბრეთ კულტურის პოლიტიკაზე, მთლიანად ვისაუბრეთ დარგში მიმდინარე განახლებებზე, ინფრასტრუქტურულ პროექტებზე და ვნახეთ ეს არაჩვეულებრივი ცენტრი, რომელიც სულ ცოტა ხანში ალბათ სექტემბრისთვის უკვე ახალგაზრდებით სავსე იქნება და განვიხილეთ, როგორ შეიძლება მეტი мотиваცია და წახალისება იყოს დარგში გაცემული ჯილდოების სახით და ვფიქრობთ, რომ უახლოეს ხანში გვექნება რიგი ქართველი შემოქმედებისა წარდგენილი სხვადასხვა ჯილდოებზე და ვფიქრობ, რომ ეს კიდევ მეტი мотиваცია იქნება, რომ მთელ მსოფლიოს დავანახონ ჩვენმა ქართველმა შემოქმედებმა ჩვენი ქართული უნიკალური კულტურა